მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ლუცფერი, მაგალითად დავმიგლამ ორი ვიდეოთი, ისევ და ისევ და მაგალითად დღეს ხო, ისევ ვართ Blox World-ში და მაგალითად მიგასწავლეთ თუ როგორ ვიშოვოთ მარტივად ეს რობლინგები და ასევე Robux-ები, ამ რობლინგებიდან გაიტანთ Robux-ებს, ვინც არ იცით, მაგალითად მიდევს წინა ვიდეო, წინა ვიდეო მიდევს ზუსტად ხო Blox World-ზე თუ როგორ უნდა გავიტანოთ. ნუ მანდაც არის როგორ უნდა ვიშოვოთ რობლინგები, მაგრამ მან ზუსტად არ ამიხსნია თუ როგორ უნდა ვიშოვოთ მარტივად ანუ რობლინგები რა და ეს ჩემი რჩევა, მე ზუსტად ეგრე ვაკეთებ და ხო, მალე ბლომად Robux-ებს გავიტან, ამიტომაც ხო, მაგალითად გამომყევით ძმებო, ვიდეოს დალაიქე ვარ და გავიწყდეთ, არხის გამოწერა და ხო, ეს არის გააქტიურება, რომ არ გამოტოვოთ ჩემი ახალ ვიდეოები ხოლმე. მოკლედ ეს ვიდეო მოვხოდოთ, მოდი ავიყვანოთ 1000-ზე მეტი ლაიქი თუ შევძლებთ და ხო, თუ გინდათ რომ ესეთი საინტერესო ვიდეო დავდე ხოლმე რა. ასევე რამე კითხვა თუ გაგიჩნდება, შეგიძლიათ კომენტარებში დამიწეროთ და აუცილებლად გიპასუხებთ ყველას და გაგცემთ პასუხს. მოკლედ მოდი გადავიდეთ ეხა თუ როგორ ვიშოვოთ მარტივად ეს რობლინგები, ეხა როგორც ხედავთ, მე მაქვს 600, ნუ 600, ზუსტად 609 რობლინგი. მოკლედ ხო, ნუ წინა ვიდეოში როგორც გითხარით, სპინიდან შეგიძლიათ, მაგრამ სპინიდან ძალიან ნელა გროვდება, მაქსიმუმ 1 საათში გამოიტანოთ, რავი, 500. 1 საათში ალბათ 500 კოინს გამოიტანთ, რავი, თუ ბედი გაქვთ, რა ვიცი ძმაო, მაგრამ მე ჯერჯერობით 100 კიდევ ვერ დავაგდე, 100-იც ვერ დამიგდია მარტო, რავი, 1-4 ჯერ დავაგდე, 50 მეტია რა ძმაო. დანარჩენი ისენი იყარა, 1-1 და 2-5, 10-20, სულ ეგეთები დამიყარა. მოკლედ, აი მოკლედ გადავიდეთ, ანუ მოკლედ პირველ რიგში აი წიგნა კი რო არის, მაგას ავაჭერთ, განმოვედით. და ეხლა აქ რა ხდება რა, მოკლედ აქ ერთ თამაშს, ანუ თამაშების ჩაწერა შეგიძლიათ რა, მოკლედ. პროსტა ანუ არ გირჩევთ რომ ერთი თამაში ჩაიწეროთ რა. მოკლედ ჩაიწერეთ ძალიან ბევრი თამაში, ძალიან ბევრი რა, ანუ რამოდენიმე თამაში ჩაიწერეთ, მაგალითად მე სამი თამაში მაქვს ჩაწერილი, ეხლა ვგანახებთ. ეს აი ეს მაგალითად 51000 კოინს იძლევა რო დახურავთ. თან ადვილია რაღაც პონჩი. ეხა ადვანტური 2-ზე გადავალ და 157 რობლინგს მომცემს, 5-ზე 1100, რაც უდრის ეს 10 რობლინგს. დრო უნდა რა, ყოველი მებს უნდა დრო. მაგალითად თამაშს უნდა, ანუ რო თამაშობ ხოლმე რა გარკვეული ის, მაგალითად ეხლა მე 7 ლეველზე ვარ, მე-9-ზე გადავდივარ, ეხლა ძალიან ცოტა მაკლია და 100 რობლინგს ავიღებ. მაგალითად რაღაც გარკვეული დრო უნდა ხოლმე რა, მაგალითად სამ თამაშს რა. ამიტომაც გადავდივარ შემდეგ მეორე თამაშზე და ამას ვთამაშობ. აი ეს დავიღალე, ან რამე დრო მომთხოვა ისევ. გამოვდივარ აქედანაც და შევდივარ მესამე თამაშში. ასევე მეოთხე თამაშის ჩაწერასაც ვაპირებ ჯერ არ მინდა. მერე ვნახავ და რა ვიცი ხო. მაგალითად გირჩევთ რამოდენიმე თამაში ჩაიწეროთ ერთდროულად და ყველა ერთდროულად გაიაროთ რა. ზოგი ისეთი მარტივებია, რომ ძალიან მარტივად იშოვით ამ რობლინგებს და ძალიან მარტივად გაიტანთ Robux-ებს. მაგალითად კიდევ ერთხელ გაგიმეორებ, წინა ვიდეო მიდევს ზუსტად, ანუ როგორ უნდა განმოვიწეროთ Blox World-ი, ნუ აქედან ეს გეტყვით Play Store-იდან, ანუ Play Store-იდან შეძლებთ ჩვეულებრივად განმოვიწეროთ Blox World-ი, უბრალოდ ჩაწერეთ Blox World-ი და მაგალითად ხო, რა წინა ვიდეო ნახეთ TikTok-ში და ყველაფერი არის ზუსტად, ანუ ზედმიწევნით ნათქვამი რა, ნათქვამი მაქვს რა, ყველაფერი. კაი, მოკლედ ეს ხო, მოვჭით. აქედან შეგიძლიათ რა. ეხლა მეორე ვარიანტი. ეხლა მე როგორც ვჩვები TikTok-ში. წიგნის დაბლა როგორც ხედავთ არის მობილური ტელეფონი. ამას დავაჭერთ და შემდეგ აგერ არის ვიდეო ჩანელი რა. YouTube-ის ლოგოს დავაჭერთ. და უყურეთ ეხლა აქ რა ხდება რა. აქ დებენ ვიდეოებს. მოკლედ ხალხი რა. ეხლა უყურეთ. კრეატივს დავაჭერთ, აგერ მაღლა კრეატივი რო ეწერა, აუხსათ შევედი ორ წამით. უკაცრავად, ზურგან მოვიდეთ. კრეატივს დავაჭერთ და უყურეთ ეხლა აქ რა წერია რა. ერთ რობლინგზე, ანუ ერთი რობლინგი, ანუ უფრო სწორად ერთი ნახვა უდრის ერთ რობლინგს რა. უნდა მივუთითოთ თქვენ, ანუ YouTube-ი. ამას გასწავლით ახლა ამ ვიდეოშივე და უფრო მარტივად იშოვით, ანუ ვიდეო უნდა დადოთ, გინდ TikTok-ზე დადეთ, გინდ YouTube-ზე. ანუ ნახვები უნდა მოგროს და თითო ნახვა უდრის 1 რობლინგს რა. აი მაგალითად 500 ნახვაზე თუ ავიდა ვიდეო, მაგალითად 500 რობლინგი უდრის რა. 1000 ნახვაზე თუ ავიდა 1000 რობლინგი, რაც ძალიან კაია, რავი, ვაფშე თუ გაგივარდათ 100,000 ნახვა თუ ქონდა ნამდვილად მაგარ რობუქსებს გაიტანთ. აქ კიდევ ხო, ესენი არიან, როგორც ხედავთ, უყურეთ. პოპულარი, მოიცადე all-time-ში გადავიდეთ და ყველაზე მეტი ნახვა აქვს აი ამ ვიღაცას 109 დღის უკან დადო ვიდეო, მოკლედ 5,600,000 ნახვა აქვს, რაც იგივე რობლინგს უდრის რა. ხო, წარმოიდგინეთ ახლა ამან რამდენი რობუქსის გატანა შეძლო რა და მოკლედ გამდიდრდა რა მოკლედ ერთ სიტყვით. ასევე თქვენ შეგიძლიათ იგივე ქნათ, ოღონდ არ მგონი გაგივარდეთ, მაგრამ თუ გაგივარდათ, რა ვიცი, ნუ საერთოდ. მოკლედ ხო, მაგალითად ახლა გასწავლით თუ როგორ უნდა ვქნათ რა. იტოქში, ხო, როგორც გითხარით, დავაწევით კრეატივს. შემდეგ ისევ კრეატივს დავაწევით. აქ არის აქაც არის წესები თუ რა და რა უნდა გაკეთოს და ზუსტად მაგას გიტყვით ახლა მე თქვენ. მაგალითად აუცილებლად შეგახსენებთ, ვიდეო უნდა იყოს, რასაც დადებთ ვიდეოს, უნდა იყოს, რა ქვია, უნდა იყოს დაკავშირებული Bloxwords-თან რა. ისე არ გაკეთდება ეს ვიდეო, ამიტომაც ხო, Bloxwords-თან უნდა იყოს დაკავშირებული რა. მაგალითად, აი ანუ ავედით აქ და აქ რა ხდება რა, მაგალითად ეს აი ეს Bloxword ეს რო არის რა, აი ეს უნდა დააკოპიროთ რა. აი ეს დააკოპირებთ ამას და აქ ხო, სადაც გინდათ მაგალითად დადეთ ვიდეოს რა. მაგალითად YouTube-ზე თუ გინდათ, უნდა აირჩიოთ YouTube-ი, თუ TikTok-ზე გინდათ, TikTok-ს აირჩიებთ რა. მაგალითად, მოდი რა ავირჩიოთ მე. მოდი ავირჩიოთ, ხო, YouTube-ი, მოდი ჩემი YouTube-ი. მაგალითად, აქ უნდა დაკავშირდეთ თქვენ თვითონ, უნდა ჩაწეროთ თქვენი username-ი, უნდა ჩაწეროთ და შემდეგ გამოაგდებს ფოტოს და ეს მე ვარო, ანუ დაგიწერთ რა. თუ თქვენ ხართ, თუ თქვენი ფოტო ამოაგდო, ანუ yes დააჭერთ TikTok-ში და ეგ არის. ხო, შემდეგ continue-ს დავაწვევით და უყურეთ ახლა აქ რა შვებით რა. აქ უნდა ჩავსვათ ახლა ვიდეო რა, აი მაგალითად მე ამ ვიდეოს როცა დავდებ, ანუ უყურეთ, ორი წამით გამოვალ და YouTube-ში შევალ. მოკლედ განმოვიდით ჩემ არხზე, მოკლედ ახლა გადავალ ჩემ არხზე და ხო, მოკლედ აი მოკლედ განმოვიდით და აქ როგორც ხედავთ, აქ არის ჩემი ვიდეოები, მოკლედ მოდი ამ Bloxwords-ის ვიდეო რო დავდე მე ამას ავირჩევ და მოკლედ ახლა აგიხსნი ყველაფერს რა, მოიცა ეს რეკლამა ჩავუწიოთ, თემუს რეკლამა. არ შემიჩნიოთ. მოკლედ ხო ამ ვიდეომ საკაიფო ნახვები მოაგროვა, 403 ნახვა მოაგროვა ორ დღეში და 26 ლაიქი და საკმაოდ ბლომად გამომწერები მომემატა, რაც ეს თქვენი დამსახურება და მოკლედ ძალიან დიდ მადლობას გიხდით პირველ რიგში და მოკლედ ეხლა რა შვებით რა. მოკლედ ჯერ პირველ რიგში რაც გითხარით მაშინ რო დააკოპირეთ თქო, ეგ უნდა ანუ რო დააკოპირებთ მაგ ვიდეოს, მოკლედ გადახვალთ თქვენ მთავარ აკაუნტზე, შემდეგ edits ამ edit-ში შეხვალთ აკაუნტის და აგერა description-ი რო აწერიო. ხო ხედავთ? აი მაგ description-ს დააჭერთ და რაც უნდა დაგეკოპირებინათ, ეგ კოპირება უნდა გამოიტანოთ აქ რა description-ში და აქ უნდა ჩასვათ, რომ ხო, მოკლედ თქვენი არხი მოიძებნოს რა. კაი, მოკლედ ხო, მაგას რო იზავთ, შემდეგ ვიდეო უნდა დადოთ უბრალოდ და ხო, ვიდეოს როცა დადებთ, ვიდეოს დადებისთანავე აგერ share-ს უნდა დააწვეთ და აგერ copy link რო აწერია, მაგას დააწვევით რა. კაი, მოკლედ განმოვედით ისევ, მოდი ახლა გადავალ ისევ იქ სადაც ვიყავი. იმიტომ რომ არ ჩაიკეცე და თავიდან შემოვედი. ნუ არა პრობლემა. ხო, მოკლედ ყველაფერს ცოტა დააკავშირებთ რამე რომეს, შემდეგ ისევ აქ გადმოგიყვანთ და აქ ჩასვავთ უკვე რა თქვენი ვიდეოს. ეხლა რაც დავაკოპირე, აქ უნდა ჩავსვა ეს და continue-ს დავაწევით რა. ხო, ეხლა ეს ვიდეო უკვე მე მიდევს. ამიტომაც თქვენ იზავთ რა, მოკლედ. ხო, ასე არ დაგიწერთ რა. თქვენთან გამოვა თუ არ გამოვიდა დამიწერეთ კომენტარებში. და აუცილებლად მოგაქცევთ ყურადღებას ასევე შეიძლება TikTok-ში, მაგალითად მე ჯერ TikTok-ში ვერ გავაკეთე, TikTok-ში დავდე ვიდეო, ყველაფერი ესე მიწევით გავაკეთე, როგორც უნდა გამეკეთებინა, მაგრამ არ გამოვიდა სამწუხაროდ, არ ვიცი რატომ და მერე ვცდი და მერე გავარკვევ. რავი, თქვენ მაინც სცადეთ ესე description-ში იგივე TikTok-ში description-შიც უნდა ჩასვათ აი ეს Bloxworth-ი, რომ უნდა დაკოპიროთ და ხო რა მაგალითად, ანუ აქედან შეგიძლიათ იშოვოთ რა, რისპი for you-ზე გაგივარდეთ ვიდეო და ძალიან დოხოიად რობლინგებს იშოვით რა. ასე რომ ხო, მოკლედ ეს ორი გზა არის ყველაზე კაი ვარიანტი, საიდანაც შეგიძლიათ იშოვოთ უფასო რობლინგები ყველაზე მარტივად. ხო, ასე შეგახსენებთ, ეს არის ყველაზე სანდო საიტი, საიდანაც ანუ ყველაზე მარტივი საიტია, საიდან შეგიძლიათ რობუქსები გამოიტანოთ. რავი, სხვა საიტი მე მგონი არ არის. ნუ მე ესე ვიცი ყოველ შემთხვევისთვის რა. და რავი, გასართობით ამაში აგერ ფოლოვერებია. აგერ მე მითითებული მაქვს კონექტიონში ჩემი YouTube-ი, ჩემი Roblox-ი და TikTok-ი. და რავი, სულ ეს იყო, მე მგონი აღარაფერი არ დარჩა, თუ რამე არის კიდევ, აუცილებლად მოგახსენებთ. რავი, მაგალითად დღესაც სულ ეს იყო, იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო. თუ მიგწონთ აუცილებლად არ დაგავიწყდეთ, დატოვოთ ვიდეოზე ლაიქი. აუცილებლად გამოიწერეთ არხი და გააკეთეთ ზარისხლაკი, რომ არ გამოტოვოთ ჩემი ახალ ვიდეოები ხოლმე. და მომავალ შეხვედრამდე.